გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, დაგიბრუნდით მე ისევ და დღეს განვიხილავთ Subaru Forester-ს 2013 წლიდან 2018 წლამდე. ამ მოდელებში არის ორი ძრავის ტიპი, არის 2.0 ტურბოძრავები და არის 2.5 პრასტოვი ძრავები. 2.0 ტურბოძრავები საკმაოდ ჩქარებიც არის და საკმაოდ დიდი ძალა აქვს. გამოიმუშავებს 230 ცხენის ძალას და საკმაოდ ბევრსაც წვავს. დაახლოებით ამათი წვა არის 13-დან 16 ლიტრამდე. გააჩნია როგორ ატარებთ და სად ატარებთ. ქალაქში დაახლოებით 13-დან 16 ლიტრამდე აქვს წვა და ტრასაზე დაახლოებით 8-9 ლიტრა აქვს ამანქანას წვა. რაც შეეხება გამავლობას, გამავლობით ერთ-ერთი საუკეთესო არის Subaru-ს კვადრო სისტემა. პირველ ადგილას არის როგორც ვიცი Audi-s სისტემა, კვადრო, რომელიც ძალიან კარგია და მე თვითონაც გამომიცდია. და ადრე მეც ყავდა Subaru Forester 2005 წლიანი ტურბოძრავით, რომელიც აი სადაც არ უნდა მისულიყო და რაც არ უნდა უზოობაში მოვლო, ასად არ დამტოვებდა. მაგრამ ხარჯიანი მანქანა არის. რა თქმა უნდა, ფულის ხარჯა უყვარს. თხევად გადამყავდა ის Subaru ტურბინიანი. საკმაოდ გამომდგარი აღმოჩნდა. წვითაც უკვე ბენზინზე ძალიან დიდ შეღავას მაძლევდა გაზი, წვაზე ლარი ვირდა თუ რაღაც მაგას მოყავდა და დაახლოებით 15 ლარით გავდიოდი 100 კილომეტრს. ვიზუალურად ახლა ძალიან მომწონს ეს მანქანები. ჯიპისთვის საოჯახოდ, ქალაქში სასიარულოდ და მთებში ოფროუდების სასიარულოდ საკმაოდ კარგი მანქანა არის. ბიუჯეტიც ძალიან ძვირი, ახლა ბიუჯეტური მანქანაა. დაახლოებით 2013-14 წლის Forester-ები ღირს $6,000 გააჩნია გარბენსაც და მდგომარეობას, რა თქმა უნდა. და უკვე ახალი წლოვანების ჩნდნენ 18 წელს კიდე ღირს დაახლოებით $10-11,000 რა. მეორე ძრავი 2.5 რომლებიც არის, პრასტოვი ძრავი, ეგენი ვაფშე ძალიან დიდი რესურსი აქვთ, წვითაც დაახლოებით ეგრე წავს 11-12 ლიტრას პლუს მინუს. ტრასაზე უფრო ნაკლებს დაწვს, რა თქმა უნდა, 7-8 ლიტრას. და მაღაზიაც ჩვეულებრივად დგება თხევადი გაზი და ბუნებრივი გაზიც. ჩემი აზრით გირჩევთ ამ მანქანას, რომ იყიდოთ, მისაც საოჯახოდ გნებავთ. ახლა ეს არ გამოდგება არც საგუნკაოდ, არც ადრეშდაოდ, მაგრამ ქალაქში სასიარულოდ, ცუდ გზებზე სასიარულოდ გასიამოვნით. რაც შეეხება 2.0 ტურბოძრავებს, აქვს 250 ცხენის ზალა, რომელიც ძალიან სწრაფები არის. ჯიპისთვის ძალიან სწრაფი არის რა. აჩქარება აქვს 0-დან 100-მდე 6.5 წამი, პლუს მინუს. რომელიც ძალიან ბევრ მანქანას დაწყობს გულს. რა თქმა უნდა 4 წაყვანილვარი სტარტი ძალიან კარგი იქნება, რაც დიდ პლუს აძლევს მანქანას წინ გადახტომაში. ანუ აჩქარებაში რა ძალიან სწრაფია, მაქსიმალური სიჩქარე აქვს 200 კილომეტრისა. რაც შეეხება 2.5 ძრავ Subaru-ებს, აქვს 170 ცხენის ზალა, რომელიც ნორმალურია ამ ჯიპისთვის. ვერ ვიტყვი რომ ჩქარი არის, მაგრამ თავის კუზავს ერევა. აჩქარება აქვს 0-დან 100-მდე 9.5 წამი დაახლოებით. რაც შეეხება ინტერიერს, 2013 წლიდან 2018 წლამდე საკმაოდ კარგი ვიზუალის ინტერიერი აქვს Forester-ებს. ცოტა მდიდრულიც არის და რომ ჩარჯდებით, კომფორტულად იგრძნობთ თავს და დისკომფორტი არ გექნებათ.
გააჩნია კომპლექტაციასაც არის პრემიუმი, არის ტურინგი და არის ყველაზე მაღალი კომპლექტაცია ლიმიტედი. ტურინგში და ლიმიტედში გვხვდება ტყავის სალონი და ლუკი. და პრემიუმში კიდე ნაჭრ სალონებია და ლუკიც არ აქვს. საკმაოდ კომფორტულად იმგზავრებ შორგზებზე, რადგან კომფორტული სალონი აქვს, კარგი სავარძლებით, მონიტორით და რულიც ძალიან კარგი აქვს. ხელიც კარგად გექნებათ მოგიდებული და სასიამოვნო სამართავია. ვიდეო ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.